გრძელდება ＡＲＢ-ის 20 წლამდელთა 2011 წლის მსოფლიო ალაფი. შევარდენისა და სინათლის სტადიონებზე ტურნირის მორიგი მეორე ტურის შეხვედრები გაიმართა. წეთისზედ მეორე გამარჯვება მოიპოვა საქართველოს 20 წლამდელთა ნაკრებმა, ამჯერად ბორჯღალოსნებმა ზიმბაბველი თანატოლები დაამარცხეს. აფრიკულმა გუნდმა მასპინძლებს მხოლოდ პირველ ტაიმში გაუწია წინააღმდეგობა, საბოლოოდ საქართველოს ნაკრებმა 59-19 მოიგო და ბ ჯგუფს იაპონიის გუნდთან ერთად ლიდერობს. 1 ივნისს საქართველოს ნაკრები იაპონიის გუნდთან გარკვევს ურთიერთობას, გამარჯვებული ტურნირის ფინალში გადის. ვიდით მაინც ამ გამარჯვებას, იქიდან გამომდინარე, რომ ყველანაირად მზად ვიყავით. დიდი მადლობა თითოეულ მაყურებელს, ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს ამაში და კიდევ ერთი ნაბიჯი გადავდგით ფინალისკენ. იმედია ჩემპიონები გავხდებით. შეძლეს ჩვენებმა გადაწყობა, სწორი თამაშის, ასე ვთქვათ, გაგრძელება და ამის შემდეგ თქვენც ნახეთ რა მოხდა. ნუ ვეღარ გაგვიძლიეს, უბრალოდ შერკინებით ძალიან დავჩაგდეთ.